საით მიძუნძულებ თავჩაკი ინდრული ძაღლივით საბელზე გამობმული უცხოტომის ქალს უკან რომ მისდევ წლებით წონით და სიდუხჭირით დამძიმებულს და იქნებ ქველმოქმედადაც მოგაქვს თავი აკი არაფერ საპროტესტებ ქალსაც საბელის ბოლო ჩაუბღუჯავს იმედივით ხოლო კისერზე ფოტოაპარატი სასტუმროს ბინადარნი ალიონის ზღვანაგემნიც და მთლემარენიც აივნებიდან აყოლებენ თვალს ზღვის ამან სცენებზე გამოსულ სიმინდის საჰაერო ბუშტების ხილის ქოთნიანი მცენარეების საცურაო ლეიბების ნაყინის სამაშვილო რგოლების ხვეზელების და მისთანათა გამყიდველების ჭრელ არმიას და მათ შორის ორიოდ თვის ბელს ყვესა და მონას და უცნაურ ფოტოგრაფს შეთავსებით და შესაბამისად მონათ მფლობელსა და ბადრაგს პლაჟზე უთენია რომ გამოსცენ პირველად გასულ პარასკევს საით მიძუნძულებ შენ გელაპარაკები საით მიძუნძულებ მეთქი და გავიწყდა შენ დათვიხარ მერე რა რომ ჯერ ბელი არიცი სადამდე მიგიყვანს ეს მონური კეთილდღეობა რას ბურდღუნებ ერთი მაცოდინა მაინც რას ასე ლუღლუღებენ ალბათ შვილი დათვები იმას კი ხვდები განა ვერა რომ შობლების ბუნაკიდან სულ ერთი ორი კვირისა იქნებოდი მოგიტაცეს მაგრამ სისხლი ხომ არ გადაუსხიათ ჯერ შენთვის ნუ თუ დათვობის გენი ამოგაჭრეს როგორღაც და თუ მართლა ამოგაჭრეს კვალი ხომ უნდა დარჩენილიყო აგე როდინდელი დინოზავრის ნაკვალევი აღმოაჩინეს სათაფლიაში თაფლის ხსენებაზე რაღაც ამოიღნავლე იმიტომ რომ დათვიხარ ვიმედოვნებ და გელოდები რომ სწორედ აქ ამ ნაპირზე სადაც ასე გამცირებენ ისინი ვინც სიმამაცეს თამაშობს უნიჭოდ და უგუნურად დათვის ბელთან ფოტოსურათებით აქ ქვებსა და ქვიშაზე საყელო და საბელ შემური დათვის ნაშიერი ერთხელ უკანა თათებზე დადგები ერთ დაიღრიალებ და დამფრთხალი და შეშინებული თავ ქუდმოგლეჯილი გაიქცევა დიდი და პატარა ვიმედოვნებ და გელოდები არ დაგავიწყდეს შენ დათვიხარ არ დაგავიწყდეს